როგორ მოახდინოს მასწავლებელმა გაფილტრვა დარეგისტრირებული მოსწავლეებისა? პირველ რიგში, სამისამართო ველში ვწერთ g.mexique.au. ამის შემდეგ აუცილებელია მასწავლებელი შევიდეს სისტემაში. მოცემულ გვერდზე ჩანართებში უნდა ვიპოვოთ თავფურცელი. თავფურცელის ქვემოთ გვაქვს ჩანართი მომხმარებელი. სწორედ ეს ღილაკი დაგვეხმარება გავფილტროთ მოსწავლეები ნიკის, ელექტრონული ფოსტის, სახელის, სკოლის, რაიონის თუ კლასის მიხედვით. მე ვცდი და ჩემი სკოლის მოსწავლეებს ვიპოვე, ჩემი კლასის მოსწავლეებს. რაიონში ამჯერად ვარჩევ, რა თქმა უნდა, ბათუმს, სკოლას, ბათუმის მერვე სკოლა, კლასი, მესამე კლასი და ძებნის ღილაკი. ძალიან მარტივად ამოვაგდო ყველა ის მოსწავლე, ვინც კი დარეგისტრირებულია თავისი ნიკით და ის, ვინც ქართულად არის დარეგისტრირებული, შესაბამისად ქართული სახელი გვარით, ვინც ინგლისურად არის დარეგისტრირებული, შესაბამისად მოცემულია ინგლისური შრიფტით, თავისი ელექტრონული ფოსტებით. გისურვებთ წარმატებებს!